13 მაისი ხუთშაბათი დღე და მორიგი ნარატივის სამუშაო კვირის თითქმის მიწურულს დილას ვიწყებთ მოტივაციით და დღეს ვამთავრებთ მნიშვნელოვანი შედეგით. დროა გადაცემის დღევანდელ გეგმებს გადავხედოთ. მე გვან სავალაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. საქართველოს ქალმშვილდოსანთა ნაკრები პოლონეთში გამართული ევროპის დიდი პრიზის გამარჯვებული გახდა. პოლონეთის ქალაქ ლიგნიცაში გამართული ტურნირის შესახებ ქალების ნარატივით. საქართველოს ქალმოჭადრაკეთა ეროვნული ნაკრები და ევროპის ჩემპიონი ნანა ძაგნიძე კომპიუტერის წინააღმდეგ. დეტალები გადაცემაში. ხუთშაბათის ნარატივის სტუმრების სტუდიაში სალომე მოისტრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი და ნინო ჯიბლაძე, გალფის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი და ვიცე-პრეზიდენტი. ეს ქალების ნარატივია. გვან სავალაღიძესთან ერთად. ქალმშვილდოსანთა ნაკრები პოლონეთში გამართული ევროპის დიდი პრიზის გამარჯვებული გახდა. პოლონეთის ქალაქ ლიგნიცაში გამართული ტურნირის ფინალში ქართველმა რუსეთის ნაკრები დამაჯერებლად დაამარცხეს 6-0. ფინალურ დაპირისპირებამდე საქართველოს ნაკრებმა პირველ წრეში ჰოლანდიას მოუგო, ფინალში კი მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი იტალია დაამარცხა. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ტარიელ ხეჩიკაშვილმა ქალმშვილდოსანთა ნაკრებს სამშობლოში დაბრუნების შემდეგ სამინისტროში უმასპინძლა და წარმატებაც მიულოცა. კიდევ ერთი საინტერესო სიახლე, პირველად საქართველოში ევროპის ჩემპიონი კომპიუტერის წინააღმდეგ 13 მაისს BTU ჭადრაკის დიდ ფესტივალს უმასპინძლებს ევროპის ჩემპიონი ნანა ძაგნიძე HP-ს დაუპირისპირდება. თამაში პროექტ ითამაშე ჭადრაკის ფარგლებშია დაგეგმილი და გულშემატკივრად ცხადია. ნანას რიგით მეხუთე საერთაშორისო დოკუმენტური ფილმების ფესტივალი სინედოქ თბილისი იწყება, ღონისძიება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება. მაყურებელს შესაძლებლობა ექნება ნახოს 6 ერთმანეთისგან განსხვავებული და საინტერესო ქართული ფილმი. წლევანდელ ფესტივალზე საჩვენებელი ფილმების რაოდენობასთან ერთად გაზრდილია საერთაშორისო სტუმრების რაოდენობაც. თბილისს ეწევა 50 სტუმარი, რომელთა შორის არიან რეჟისორები, პროდიუსერები, ფილმების მთავარი პერსონაჟები, ოპერატორები, მონტაჟის რეჟისორები და ასე შემდეგ. ფესტივალის დასრულების შემდეგ დაიწყება რეგიონალური ტურები, რომლის ფარგლებში სხვადასხვა ინდუსტრიულ ცენტრებში და ქალაქებში კინოჩვენებები და დისკუსიები გაიმართება. რეჟისორი დიტო ცინცაძე ზაფხულში შინდისის გმირების შესახებ ფილმს გადაიღებს, სცენარს საფუძვლად 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს რეალურად მომხდარი ამბავი უდგას, რომლის დროსაც 17 ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. ფილმისთვის სცენარს ირაკლი სოლომონაშვილი დაწერს. დიტო ცინცაძის ახალ ფილმში მთავარ როლებს მერაბ ნინიძე და ია სუხიტაშვილი შეასრულებენ. კინოსურათში ასევე ვიხილავთ მსახიობ გიორგი ბაბულანს, მსახიობების შერჩევა ჯერ არ დასრულებულა, სხვა შორის როგორც ცნობილია ფილმში მონაწილეობაზე მოლაპარაკებები მსახიობ ჯონ მალკოვიჩთანაც მიმდინარეობს. კონსტიტუციონალისტი ვახუშტი მენაბდე საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვაზე აცხადებს, რომ საქართველოში არიან ძალიან აქტიური და პოლიტიკაში ჩახედულები, თუმცა საქართველოს პარლამენტში ქალების რაოდენობა მხოლოდ 15% შეადგენს. კონსტიტუციონალისტი აცხადებს, რომ უნდა მოხდეს ყველა იმ ბარიერის მოშლა, რომელიც ხელს უშლის ქალებს აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვას. ბულგარეთის პრემიერ-მინისტრმა ბოიკო ბორისოვმა ევროპარლამენტარი მარია გაბრიელი ევროკომისრის თანამდებობაზე წარადგინა. მისი პროფესიული უნარი და ევროპარლამენტში მუშაობის ხანგრძლივი გამოცდილება მარწმუნებს, რომ მარია გაბრიელი კომისიის მუშაობაში მნიშვნელოვან და ღირებულ წვლილს შეიტანს, თქვა პრემიერმა. როიტერსის ინფორმაციით, ბოიკო ბორისოვმა გაბრიელის ნომინირების საკითხი ევროკომისიის პრეზიდენტ ჟან-კლოდ იუნკერთან ერთად პარასკევს განიხილა. გაბრიელის კანდიდატურაზე კომისიაში მომდევნო კვირაში იმსჯელებენ. ევროპარლამენტარი მარია გაბრიელი საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე მომხსენებელი იყო, სწორედ ის უწევდა ლობირებას საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის მინიჭების საკითხს ევროპარლამენტში. საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის მინიჭების შესახებ გადაწყვეტილება ევროკავშირის ოფიციალურ ჟურნალში 8 მარტს გამოქვეყნდა. შეგახსენებთ, 28 მარტიდან საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირის წევრ 22 ქვეყანაში, 4 არაწევრ და შენგენის წევრობის 4 კანდიდატ ქვეყანაში უვიზოდ მოგზაურობენ. სოციალური კვლევების ორგანიზაციის გელაპის ახალი კვლევის მიხედვით, ქალ მენეჯერებს მამაკაცებთან შედარებით უპირატესობა აქვთ, განსაკუთრებით კი თანამშრომლების მოტივაციის ამაღლების კუთხით. კვლევის მიხედვით თანამშრომლების 33% უპირატესობას ანიჭებს ქალ ხელმძღვანელს, ხოლო 25% აცხადებს, რომ ურჩევნიათ საქმე მამაკაცის ხელმძღვანელობით გააკეთონ. როგორც კვლევაში აღნიშნული, თანამშრომლები უფრო მეტად არიან ჩართულნი სამსახურის საქმეში, თუ მათი უფროსი ქალია, ხოლო 25%-ია ჩართული, თუ მათი უფროსი მამაკაცია. ქალი მენეჯერები მამაკაცებთან შედარებით უფრო მეტად არიან მიმართულნი თანამშრომლების წახალისებაზე და მუშაობის პროცესში არიან უფრო კონსტრუქციულები. სწორედ ამიტომ ადამიანთა უმეტესობას სურს, რომ მათი უფროსი ქალი იყოს. ამ თემას სხვა შორის არაერთხელ შევხედავთ ქალების ნარატივში და ჩვენს არაერთ რესპონდენტთან გადაგვიმოწმებია ეს ფაქტი. რობერტო კავალის ახალი კრეატიული დირექტორი ყავს. ის ინგლისელი დიზაინერი პოლ სარიჯია
მიამაყება, რომ მეძლევა შესაძლებლობა გახდე ექსტრაორდინალური იტალიური სახლის კრეატიული დირექტორი, ეს უნიკალური შესაძლებლობაა შეუერთდე რობერტო კავალის სამყაროს ახალი ეტაპის საწყისს. ჩემი მიზანია წარმოვაჩინო ვნება და ხედვა, რომელსაც წლების მანძილზე რობერტო კავალი ქმნიდა ბრენდში და ზეიმობდა იტალიის ჩემპიონობას, განაცხადა სარიჯმა. მადრიდში კაპრიზას წვეულებაზე პენელოპა კრუზი ქართველი დიზაინერის დევიდ კომას კაბით წარსდგა. შეგახსენებთ, დევიდ კომა ბრიტანეთში მოღვაწე ქართველი დიზაინერია, მისი სახელი მოდურ სამყაროში Central St. Martin's Fashion College საუკეთესო კოლექციის წარდგენის შემდეგ გამოჩნდა. ჯიბაი სტარტაპია, რომელსაც ინოვაციური საფოსტო სისტემით და დაბალი დანახარჯებით ევროპიდან ტანსაცმელი შემოაქვს, საიტი, რომელიც ქართულ ენაზეა და პროდუქციის ლარჯი შეძენის საშუალებას მოგცემთ, ერთ კვირაში ჩაეშვება. ჯიბაი ქართველების მიერ შექმნილი პირველი ონლაინ პლატფორმაა ევროპული აუთლეტ ტანსაცმლის, ფეხსაცმლის ან სხვა აქსესუარების შესაძენად ქალებისთვის, კაცებისთვის და ბავშვებისთვის. სტარტაპის ავტორებმა გადაწყვიტეს, რომ აუთლეტ პროდუქციის ჩამოტანასთან დაკავშირებული ხარჯები ახალი მიდგომით შეეცვალათ. მათ თავად შექმნეს პოსტა, რომელსაც ასევე ჯიბაი ჰქვია, დაუკავშირდნენ მცირე მომწოდებლებს და ააგეს მარშრუტი საქართველომდე. სტარტაპის ინოვაციურობა იმაში მდგომარეობს, რომ მათ თავიანთ სერვისში რამდენიმე ონლაინ მაღაზია მოათავსეს და შესაბამისად შეამცირეს დანახარჯები, ამავდროულად გაზარდეს სანდოობა, რადგან კომპანია სრულად აკონტროლებს პროდუქტის მოგზაურობას და იმავე საშუალებას მომხმარებელსაც აძლევს. წარმატებების სტარტაპს ცხადია ქალების ნარატივით. მსახიობები ჯეინ ფონდა, დაიან კიტონი და კენდის ბერგენი გრეის 50 ელფერის თავისეულ ვერსიას გადაიღებენ. ფილმი კომედიური ჟანრის იქნება და ის სამ ასაკოვან ქალზე მოგვითხრობს, რომლებსაც ხელში ცნობილი ბესტსელერი ჩაუვარდებათ და მათი ცხოვრება სამუდამოდ შეიცვლება. ფილმის რეჟისორი ბილ ჰოლდერმენი იქნება, რომლისთვისაც პროექტი რეჟისორული დებიუტი გახდება. ამ დროისთვის ის მოსამზადებელ ეტაპზეა და სხვა დეტალები უცნობია, თუმცა აუცილებლად ჩაუღრმავდებით დეტალებს და თქმა უნდა მოგახსენებთ ამომწურავ ინფორმაციას. ორიგინალური მაისურების ბრენდი სტავროგინარიუმი, რომელიც ქართულ ბაზარზე უკვე 4 წელია ოპერირებს. ივნისში მოხმარებელს ახალ მზიურთან ერთად გამოფენა გაყიდვა შესთავაზებს. ბრენდის იდეის ავტორის სოფია სტავროგინას თქმით, იდეა მეტამორფოზას კითხვის დროს გაჩნდა, როცა ხელოვანმა პირველ მაისურზე კაფკას თავიანი ხოჭო დახატა. პირველი ნამუშევრის შემდეგ გაჩნდა ინტერესი და იმატა მოთხოვნა მათ. მისი განმარტებით ბრენდი ამ ეტაპზე დღეში დაახლოებით 15 შეკვეთას ასრულებს, რაც დიდ დროსა და ენერგიას მოითხოვს. თვითონ რაღაც განსაკუთრებული ბრენდი იყო გამორჩეული, იმიტომ რომ ძირითადად მუშაობდი რაღაც პერსონალურ ინდივიდუალურ შეკვეთებზე მუშაობდი და ეს უბრალოდ იყო შემოსავლის წყარო. მაგრამ დროთა განმავლობაში იქიდან გამომდინარე, რომ მეც უფრო ხელი შევაჩვიე საქმიანობას და თან დავიხვეწე, თან რაღაც 1000 იდეა, ახალი იდეა მომდიოდა თავში და უბრალოდ გადავწყვიტე, რომ მოდი თუ რამეს დავიწყებ, მოდი ძალიან კარგი იქნება ეს და გადავწყვიტე, რომ რაღაც ორიგინალური იდეებით გამემტიტრებინა ნაწარმი. სტუმრების ბლოკი გვიახლოვდება, ვემზადებით გემოვნებიანი ნარატივისთვის, მანამდე კი ტრადიციული რუბრიკა და საინტერესო ქალის ისტორია. რამდენიმე წამში გაცნობთ პირველ სტუმარს და გველოდით. 70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული. დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია DuPont-ს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის
ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. შემნახველი ბანკების ფონდის საერთაშორისო თანამშრომლობისთვის და პროექტის განხორციელება, დანაზოგების დაგროვება და ფინანსური შესაძლებლობები პროექტის მხარდამჭერია გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების სამინისტრო. მთავარი მიზანი ფინანსური განათლების დონის ამაღლება მნიშვნელოვან თემაზე. გემოვნებიანი ნარატივით გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი საულმე მოისტრაფიშვილი გადაცემაში უღრმესი მადლობა საულმე მობრძანებისთვის. ამ სივრცეში პირველად ხვდებით ერთმანეთს, თუმცა არაერთ გზის გამოგვიცდია თანაწამყვანობა საქმიან დილაში. მახსოვს ეს კარგი პერიოდიც. მაყურებელმა უკვე გააგიცნოთ საქმიანი დილის ეთერიდან, როცა რუბრიკას უწყებოდით გიორგი კებულაძესთან ერთად. ცნობილია ჩვენი მაყურებლისთვის ეს, თუმცა ცოტა მეტი გსურთ გავიგოთ ცხადია უკვე ფონდის შესახებ, რომელსაც წარმოადგენთ საქართველოში. როდიდან, რა საქმიანობით, რა პროექტებით? თვითონ ფონდი საქართველოში არის 2004 წლიდან წარმოადგენელი, საკმაოდ დიდი ისტორია აქვს, ასე ვთქვათ. თქვენ ჩაერთეთ? მე ჩავერთე 2009-დან. 2004 წლიდან ცოტა სხვა რაკურსით იყო მისი პროექტები მიმართული უფრო ფინანსურ ინსტიტუტებთან თანამშრომლობით და 2009 წლიდან, 9 წლის ბოლოდან, უბრალოდ 2010-ის დასაწყისიდან ოფიციალურად დავიწყეთ პროექტი, რომელიც უფრო მიმართული არის მოსახლეობაზე, მოსახლეობის ფინანსურ განათლებაზე, მათში დაზოგვის კულტურის ამაღლებაზე, ბანკებთან. ერთხელ გვისაუბრია დაზოგვის კულტურაზე საქმე დილაში, კი ბატონო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თვლით თუ არა, რომ ფინანსური განათლება და ზოგადი უნარები ეკონომიკის საფუძვლების არცოდნა ვთქვათ, არის განსაზღვრელი იმ პრობლემისა, რასაც აწყდება მომხმარებელი ვთქვათ კომერციულ სტრუქტურებთან ურთიერთობაში საუბრობ. ეკონომიკური განათლება და ეკონომიკის საფუძვლები ალბათ არ არის კონკრეტულად ფინანსური განათლება, ეს დავაზუსტოთ, რომ ყველას არ მოუთხოვთ ეკონომისტობა. უფრო არის ფინანსურ ინსტიტუტთან ურთიერთობის ცოდნა, პროდუქტის შერჩევა, მე ამ პროდუქტის სწორად მომსახურება, ასე ვთქვათ, შენზე მორგება, ან მომხმარებელზე მორგება და ან პასუხისმგებლობების გათვითცნობიერება, რომ რაღაც პროდუქტი ნუგეს ამ შემთხვევაში სესხია დასაბრუნებელი გვაქვს, თუ კი დეპოზიტია რაღაც უფლებები გვაქვს, რომ ავიღოთ სარგებელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და კი, ანუ ცნობადობის, ესე ვთქვათ, შედარებით დაბალი დონე ქმნის იმ პრობლემებს, რაც აქვს არსებულია კი ბატონო და ძალიან ბევრი სასაცილო, რომ არ ვთქვათ, სავალალო მდგომარეობამდეც მივდივარ. თუმცა სასაცილო ვითარებიდან გამომდინარე სავალალო შედეგი. ეგეც არის, მაგრამ ხო უფრო მე მწუხარებაში გადადის ეს. რა უნდა იყოს სახელმწიფოს და ბიზნესის როლი ამ ყველაფერში საუბრობთ თქვენი გადმოსახედით? ნუ ახლა ჩვენ პროექტიდან გამომდინარე და მისთვისაც ერთად ჩვენ რისთვისაც საქმიანობთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში განათლება და ეს მე მგონი არც პროექტის და არც ფონდის განსაზღვრული არ არის, ეს ზოგადად მე მგონი ყველა თანხმდებით, რომ ნებისმიერ სფეროში რაღაც მინიმალური უნარჩვევების ქონა და განათლება ძალიან მნიშვნელოვანია. და კარგი იქნება, რომ ეს ანუ როგორც საერთაშორისო პრაქტიკა გვიჩვენებს და რასაც ჩვენი ფონდი და ასევე ეროვნული ბანკი და ბევრი სხვა ინსტიტუტი ლობირებს, სასურველია, რომ განათლება იყოს სკოლის ასაკიდან ბავშვმა უკვე იცოდეს ფულთან ურთიერთობა, ან ბანკი იცოდეს რა არის და ასე შემდეგ. თქვენ პირადად როდის დაინტერესდით ფინანსებით? მე ფინანსებით ხო ჩემი სფერო არ არის, ესე ვთქვათ, ფინანსები არ ყოფილა უბრალოდ უნივერსიტეტში სწავლობდი. ეს უფრო აი დასაქმების შემდეგ ანუ 2009 წლიდან უფრო დაინტერესდა. რა იყო პირველადი არჩევანი პროფესიული? ჟურნალისტიკა, საბაკალავრო დიპლომატია. ფაქტობრივად იმუშავეთ კიდე ჟურნალისტიკაში, ხო? ხო და სხვა გამოცდილება არ გქონიათ ჯერჯერობით? ჟურნალისტობის არა, ჟურნალისტობის ძალიან ისეთი მწირი. მე უფრო პირდაპირ რაღაც სამსახური პირდაპირ ესე წავიდა, რომ ფინანსებთან დაკავშირდა? კი, ფინანსურ სექტორთან. უფრო ახლა მე ნამდვილად არ ვარ ფინანსისტი და ბანკირი, ამას ვერ დავიჩევებ ნამდვილად, მაგრამ სფერო ძირითადად ეს არის, რომ უფრო მომხმარებლების უფლებების ლობირება და მათი განათლება და მათი ესე ვთქვათ მედიატორობა ფინანსურ ინსტიტუტთან, სექტორთან. სასარგებლო საქმიანობა ერთი სიტყვით შეგვიძლია ასე ვთქვათ. სად გადის ზღვარი, როცა ბიზნესი დაინტერესებულია, რომ ყავდეს განათლებული და მცოდნე მომხმარებელი, ვთქვათ, რომელმაც იცის საქმეც და ხელშეკრულებაშიც იხედება, ვიდრე ხელს აწერს, ესეც ერთ-ერთი პრობლემა. ძალიან დიდი. ხო, ზღვარი, მე მგონი არ უნდა იყოს აქ ზღვარი, პირიქით ძალიან დაინტერესებული უნდა იყოს ბიზნესიც, აი როგორც ასე ვთქვათ, კომერციული სფერო, ბანკები და ფინანსური ინსტიტუტი, ასევე ნებისმიერი ბიზნესი აქ არ აქვს მუშაობა, ხო, რომელ სფეროზე საუბრობთ. რომ კლიენტი მიდიოდეს უკვე გათვითცნობიერებული, იცოდეს რა არის შეძენას აპირებს, ეს ნივთებსაც ეხება და ფინანსურ პროდუქტებსაც, ხო, მე მგონი. და ეს არის ასე ვთქვათ, გრძელვადიანი ხედვა ბიზნესის, რომ რაც უფრო ჭკვიანი, გათვითცნობიერებული და კმაყოფილი კლიენტი გეყოლება, ის შენთან დიდხანს დარჩება. ამიტომ არის ვთქვათ გერმანული ვთქვათ გამოცდილება, რომ ბავშვობის ასაკიდან მართალია ბავშვის სესხს არ იღებს, მაგრამ ის ფაქტი, რომ ბავშვს უკვე კომუნიკაცია აქვს ბანკთან და იცის რაღაცა ყურადღება და დაზოგვა და ესმის ბანკის სახელი, რაღაცნაირად ასე ვთქვათ
გარანტია, რომ ეს ადამიანი დასვლობის ასაკში უკვე ისევ შენთან მოვა და ნდობის ფაქტორი ყალიბდება და ეს არ ეხება იმდენად მოგებაზე ორიენტირებას, რაც შეიძლება მაქსიმალურად მოკლე დროში დიდი თანხის აკუმულირება მოხდეს, არამედ რეპუტაციას და გრძელვადიან პერსპექტივას. ანუ მე მესმის რომ ხარ ჩვენთან ძალიან ესეთი ცინცხალი ქვეყანა ვარ, შეიძლება ბიზნესი. თუმცა რა ვითარება ამ კუთხით ახლა სალომე თქვენ აკვირდებით პროცესებს. ბავშვები რამდენი ჩართულები არიან უკვე ინტერესის კუთხით თუნდაც? ბავშვები სხვადასხვა მე მგონი ეხლანდელი თაობა და ეხლანდელი ბავშვები უფრო ჩახედული და გათვითმობილი არიან ფულის და თანამედროვე ტექნოლოგიების კუთხით, ვიდრე უფროსი თაობა. დიახ, ვიდრე თუნდაც ჩვენი თაობა, ხომ, უფრო მეტი ესმით და ხვდებიან რომ რაღაცა ფულის საზღაურია და სხვა კულტურით მოდიან უკვე და სხვა განათლებით ვიდრე ვთქვათ საბჭოთა თაობა ან თუნდაც 90-იანების თაობა ხო რაღაც კრიზისებიდან და ისტორიიდან გამომდინარე. შესაბამისად მე ვფიქრობ რომ კი აი ბანკომატი ესმით აინტერესებთ ფული ბარათი უნდათ რომ კონდეთ და რაღაც. თუმცა არაერთი კამპანია კიდე გასატარებელია. თავისთავად, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი იქეთკენ მიწრა ხან დაბალი სოციალური ფონია და ეკონომიკურიც, რომ ჩვენ არა გვაქვს ფული, სად დავზოგოთ, რასთან ურთიერთობა ისწავლოს და ასე შემდეგ. ანუ ეს რაღაც ლაიტმოტივად ყოველთვის გასდევს ხოლმე ჩვენს პროექტს და ჩვენ ყოველთვის ამტკიცებთ, რომ თანხაში არ არის, ასე ვთქვათ, საიდუმლოება არ იჩვევა და უნარის გამომუშავებაში და იმედია მივიტანთ ამ ხმას მომხმარებლად. ფონდის გეგმებზე და სამოვალო საქმიანობაზე გითხარით თუ ახლოესი პროექტები? ჩვენ ამ წუთში იმედი გვაქვს რომ ძალიან გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას ძალიან დიდ ჩვენს დიდი იმედი გვაქვს ამის. იმიტომ რომ არის პერსპექტივები და არის საშუალება რომ სხვადასხვა მიმართულებით წავიდეთ. ნუ აქტიურად თანამშრომლობთ ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორი არის საქართველოს ეროვნული ბანკი და მათი მისწრაფებებიც და მიზნებიც ემთხვევა ჩვენსას საბედნიეროდ და თანამშრომლობთ ძალიან ნაყოფიერად. ასევე ბავშვებისთვის გვაქვს სხვადასხვა წელს ძალიან კარგი პროექტი გვინდა გავაკეთოთ ცოტა მაღალკლასელებისთვის. დაზოგვის კუთხით ზუსტად ახლა მინდა ამაზე საუბრები რომ დაზოგვის თამაშები ვათამაშოთ ბავშვებს და რაღაც ჩაერთონ აქტიურად უფრო ფულთან და უფროსები არ შეიძლება რომ ჩაერთონ ასეთ თამაშებში. რა თქმა უნდა როგორ არა უფროსებსაც ეხალისება სხვადასხვა კი თამაშობები და როლური თამაშები. ძალიან საინტერესო პროცესია კი ბატონო გეთანხმებით. სამომავლო პროექტები კარგია, რა თქმა უნდა არსებული პროექტებიც მნიშვნელოვანი და სასარგებლო რაც თავარია, თუმცა სატელევიზიო მორიგი რუბრიკის ინსპირაცია ხომ არ გებადება ამ არეალში. თანაც ჟურნალისტიკის მიმართულებით ქონიათ პროფესიული არჩევანი პირველად. მაგისგან გამომდინარე არა უფრო ჩვენი ესე ვთქვათ წარმატებული თანამშრომლობისგან გამომდინარე დიდი სურვილი გვაქვს კი რომ თქვენთანაც ვითანამშრომლოთ თან ისეთი საინტერესო ესეთი სეგმენტი გაქვთ თქვენ არჩეული ქალები რომ ძალიან საინტერესო იქნება მე მგონი ინსპირაცია იბადება ქალების ნარატივის სტუდიაში სალომე მოისწრაფიშვილთან ერთად ესე იგი არაერთხელ გნახავთ ჩვენს გადაცემაში ცხადია ბევრ საინტერესო თემაზე სასაუბროთ პროფესია რომელშიც საკუთარ თავს ხედავთ მომავალში რამდენიმე წლის შემდეგ სალომე გიფიქრიათ ამაზე თუ მხოლოდ ფინანსები ფინანსური კუთხით არ ვიცი ისეთ რა გააჩნია ალბათ მე არ ვაქვს რაღაცით ამბიცია რომ აუცილებლად ყველაფერი უნდა მოვსინჯოთ და ყველაფერი კარგად გამოვანი თუ კი ამ წუთში აქ ვარ და ეს კარგად გამოდის და ანუ პროექტი იძლევა ამის საშუალებას კი ამ წუთისთვის კი მე ვფიქრობ რომ რაღაცას ვაკეთებთ ასე თუ ისე გამოგდის და თუ კი იქნება ამის გაგრძელების საშუალება ჯერჯერობით კი და შემდეგ რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით ოღონდ იმის შემდეგ რაც რაღაც კარგად ვისწავლი და დავეუფლებ იმიტომ რომ ეს რაღაცა ნულიდან დაწყება სპორტი გიზიდავთ არტი ხატვა ხორი და ყველაფერი მიზიდავ ხატვა კი იცდიათ ხატვა ამაში ასაკრე აი ასე იბადება ყველაფერი თქო ვამბობ ქალების ნარატივში ძალიან საინტერესო მიმართულებები რომელიც არ ვიცოდით სალომე მოისწრაფიშვილზე მეორე მხარე რომელიც მე პირადად ძალიან მაინტერესებს რას დახატავდით ქალების ნარატივში ემოცია გამოხატეთ არ ვიცი ალბათ პროფესიულ კომიდან გამომდინარე თქვენი გადაცემიდან გამომდინარე ალბათ უფრო რაღაც წარმატებას მაინც და იმას რომ ქალები იყვნენ ხო არის რაღაც სფეროები სადაც ქალებს ალბათ ფიქრობენ რომ ნაკლებად წარმატებულია სხვა შორის რატომღაც არ ვიცი ფინანსური სფერო ითვლება ეგეთ სფეროთ რომ ქალები არ არიან რაღაც მაღალ თანამდებობაზე რა ვიცი ბანკი ქალები ან გაწილოთ თქვენ სტერეოტიპი უკვე დაარღვიეთ ანუ ახლა მე ბანკირი არა ვარ თორე საფინანსო სექტორში ხართ შესაბამისად ხო შეიძლება მაგრამ აი უფრო მაგას უსურვებდი რომ ეს სტერეოტიპების ანუ დახატული იყოს ამ სტერეოტიპების მგრევა რაღაც ამ ქალების რომ იყოს უფრო მტკიცე და წარმატებულები რატომ უნდა იყვნენ ქალები წამოწეული ეკონომიკაში რატომ უნდა იყოს ქალის როლი ეკონომიკაში ძლიერი
დამიმართულებით იქნება გზა ვთქვათ ხსნილი კიდევ უფრო მეტად ეკონომიკაში. რავი, საერთოდ ხაი როგორც თქვენც აი გადაცემით ანუ ჩემს სტუმრობამდე საუბრობდით, რომ ქალი მენეჯერები ძალიან წარმატებული და პროგრესული და დიპლომატიურები შეიძლება უფრო რბილები, არ ვიცი, ხო მამაკაცები შეიძლება უფრო კატეგორიული არის. თუმცა ეს სტერეოტიპია გააჩნია, ხო? ამიტომ რავი, ჯერთი ინტეგრაციაც ყველასი სასურველია და უნდა იყოს და ესე რომ ვთქვათ ქალი კაცი გაყოფა მე მგონი სადღაც უნდა დამთავრდეს, ხო? თუ კი ეს ადამიანი პროფესიონალია, წარმატებულია და გამოსდის, ამშალობა აქვს, ხო, რომელიც ეს წარმომადგენელია. მაგრამ ჯერთი იმიტომ რომ რაღაც დივერსიფიკაცია იქნება, განსხვავებული აზრი იქნება, განსხვავებული ხედვა თან ქალების დამოკიდებულება ფულთან ცოტა უფრო სხვა ვიდრე კაცების, აი ჩვენ ბევრი კვლევა გვაქვს, კი, ჩვენ გვაქვს ესეთი კვლევა, რომ სხვანაირად უდგებიან მაინც ამ საკითხს და რაღაც სიახლე იქნება ჩვენი ქვეყნისთვისაც მე მგონი აუცილებელია რომ რაღაცა ქალების წამოვწიოთ როლიც, ფუნქციაც, მათ სიტყვის თქვენ საშუალება ქონდეთ და გამოამჟღავნონ თავისი თავი, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი წარმატებულ ქალს ვიცნობ გარშემო მეგობარი ყავს და კარგი იქნება თუ კი ისინი უფრო გამოჩნდებიან, ხო? საინტერესოა კვლევა ახსენეთ სალომე, რა სახის კვლევა იყო და რა შედეგი აჩვენა? ეს იყო დაზოგების კულტურის კვლევა იყო საქართველოს სხვათა შორის, ანუ რამდენად არის მოსახლეობა ვთქვათ მიდრეკი, რამდენად აქვს ეს უნარჩვევა რომ დაზოგოს და ეს იყო რეგიონებშიც და თბილისშიც და ჩვენ ხო სულ რაღაც ეს სტერეოტიპიც გვაქვს რომ ჩვენთან რეგიონებში უფრო ნაკლებ არის განათლების დონეც ალბათ თუ რატო ინოვაციებიც იქ ნაკლებად მიდის და ჩვენ და გასაკვირად თვალთმასეც არ არის რომ აი ფულთან ურთიერთობა უფრო კარგად გამოსდით რეგიონებში კი იმიტომ რომ იქ უფრო უწევთ დაგეგმակ დამოკიდებულები არიან სეზონურობაზე უფრო მომავალ ან იციან საიდან საქამდე ან დროს გრძნობენ უფრო კარგად და მობილიზებას აკეთებენ უფრო თანხების და ჯერ ერთმანეთთან თან ქალი ძალიან ჩართულია მეურნეობაში ხა სრულით თუ ნებსით უნებლიეთ არ ვიცი მაგრამ ყოველთვის ჩართულია და უფრო მობილიზებულია და დანაზოგების აკუმულირება სხვადასხვა ქალებს უფრო გამოსდით ვიდრე მამაკაცებს კვლევას ძალიან საინტერესო შედეგი უჩვენებია. კიდევ ხომ არ გეგმავთ ამ მიმართულებით რაიმე კვლევა? სასურველია რომ განვახოთ, იმიტომ რომ ცოტა მოგვიძულდა ეს კვლევა და შეიძლება ამაზეც ვისაუბრებთ ქალების ნარატივში. ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი, ძალიან საინტერესო დიალოგი, ბევრი რჩევა, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ. სალომე მოისწრაფეშულს უღმესი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის და კიდევ საინტერესო თემატიკაზე სხვა ინსპირაციაც დაგვება და გადაცემაში, რომლის შედეგსაც სულ მალე ვნახავთ ალბათ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. ცხოვრება მუდმივი დინამიკა ამბობს ჩვენი მორიგი საინტერესო სტუმარი და ამ პრინციპებს არ ღალატობს ამის ნათელი მაგალითი გვაქვს ინსპირაცია მის ცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულებით იბადება ბიზნესი, სპორტი, სხვა შორის მისი რომანი რომელიც საბას ნომინანტიც გახდა მუდმივი სვლა და ახლის ძიება და შედეგი რომელიც სწორედ ქალების ნარატივით იქნება განხილული. კალფის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი და ვიცე-პრეზიდენტი ნინო ჯიბლაძე სტუმრობს გადაცემას. ნინო უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ მადლობთ აურისთვის რომელსაც ატრიალებთ ჩვენ სტუდიაში. ძალიან ბევრი საინტერესო თემაზე გვაქვს სასაუბრო ვიდრე ბიზნესში დაიწყებდით აქტიურ საქმიანობას, გავუსვათ ხაზი, საზოგადოება და ჩვენი თაობა. თქვენი ავტორობით რამდენიმე წიგნსაც იცნობს, რომელიც უკვე აღნიშნეთ, კალეიდოსკოპი, სიყვარული ამერიკაში და სხვა. კი ბატონო, რა გახდა შედარებით ადრეულ ასაკში ამდენი ნოველის თუ მოთხრობის შექმნის ინსპირაცია? ალბათ ემოციები, რომელსაც ვაგროვებდი და ბევრი თავისუფალი დრო. იმიტომ რომ მე ისეთი სამსახური მქონდა, სადაც მიწევდა ბევრი მოგზაურობა და ძალიან ხშირად მოგზაურობდი ეს ტრანსატლანტიკზე გადავდიოდით გრძელ გზაზე ამერიკას გულისხმობს თავისთავად. თვითვრინავში სხვათა შორის ბევრი იდეა იბადებოდა. კი. თვითვრინავში იხსნებოდა? თვითვრინავში იდეების კორიენტელი და შემდეგ კორიენტელი კი. ფურცელზე გადატანა? ხო, სხვათა შორის ფურცელზე არა, უკვე მქონდა პატარა მაკი. ესეთი პირველი მაკი იყო ოთხკუთხედის დუქანი. აი ბუკი ერქვა მე მგონი თუ რაღაცა არ მახსოვს ზუსტად. მაგრამ ხო, ფურცელზე არ ვწერდი, არ უკვე ხდებოდა მობილიზება. კი, მე მივდიოდი სასტუმროში, ისეთი ნუ სულ მარტო და აი ეს ჩემი ტექსტები ვიყავით ესე მარტო და იწერებოდა. რატომ აღარ აგრძელებთ წერას? მეფეთე ძალიან კარგი წესიკითხია უამრავი ადამიანის. დროის დეფიციტის გამო ვფიქრობ ხა უფრო გადართული ვარ სხვა მიმართულებებზე, მაგრამ როდესაც ადამიანს გააქვს ეს მიდრეკილება, რაღაცას მაინც წერ და ამ ჩემ დაუმთავრებელი სტატუსებით, ალბათ რაღაცა ვაბალანსებ ამ
მუდმივ მოთხოვნილებას რომ წერო. როდიდან და რატომ ბიზნესში? კი ბატონო, ამ თემას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით, ხოთ შორს, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა ნინო ჯიბლაძის ეს მიმართულებაც. წიგნის წერის პროცესიც საინტერესოა, გავიგეთ უკვე სადიბადება, ნინოს აუცილებლად ვნახავთ უკვე აეროპორტიდან თვითმფრინავში იდეებით და MacBook-ით. თუმცა მანამდე, როდიდან დაიწყეთ ბიზნესში მოღვაწეობა და რამ განაპირობა, რა გზა გაიარეთ აქამდე? იცით რა არის ჩნდი იმ ადამიანების წყალობით, ვინც მუდმივად სხვათაშორის ირგვლივ მახვევია გარს და არიან ეს ადამიანები ზეწარმატებულები თავის სფეროში და ესეთი ძალიან საინტერესო კარგ გუნდთან ერთად დავიწყე ჩემი მოღვაწეობა PR-ის სამსახურში, მაშინაც. PR-ში საიდან აღმოჩნდი ესე საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებით უფრო განვითარებული ვიყავი. კი, ახალი ხილი იყო, მაგრამ მე თვითონ როგორც ვისაუბრეთ უკვე ჟურნალისტიკა დავამთავრე. ეს იყო ჩემი ძალიან ისეთი საყვარელი მიმართულება, სულ მეგონა რომ გამოვიდოდი ჟურნალისტი, ახლა როგორც თქვენ ხართ, თქვენც ესეთი წარმატებული და მექნებოდა ჩემი რაღაცა ესეთი მიმართულება, რასაც გავყვებოდი, მაგრამ არ აღმოჩნდი ჟურნალისტიკაში, აღმოჩნდი უფრო საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებას გავყევი და ფაქტობრივად ერთი თვისებები ჭირდება ჟურნალისტიკას და საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელს. კომუნიკაციის უნარი აუცილებელია ორივე შემთხვევაში. კი, მე ვფიქრობ, რომ თუ რამეს ხელმძღვანელობ ადამიანი, მით უმეტეს ქალი, გოგო, გჭირდება ეს უნარები და კიდე რაღაც უნარები, მაგრამ აუცილებლად გჭირდება კომუნიკაციის უნარი, გჭირდება მოთმინების უნარი. იგივე საჯარო სექტორში გჭირდება მოთმინების უნარი. რატომ გააკეთეთ არჩევანი კერძო სექტორზე? თუ საკმაოდ წარმატებული კარიერა გქონდათ სწორედ საჯარო სექტორში. იცით რა არის საჯარო სექტორი არ არის ის სფერო, რომელიც ამდენ თავისუფლებას გაძლევს. საჯარო სექტორში მაინც უფრო შეზღუდული ადამიანი. მე პირადად არ მქონდა ესეთი სამსახური საჯარო სექტორში, რომ მუდმივად გავყოლოდი, მიყავი პროტოკოლის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, გვიწევდა ასევე დიპლომატიური ურთიერთობების მართვაც. ძალიან საინტერესო პერიოდია, მაგრამ ვფიქრობ, რომ როდესაც ხარ ბიზნესში, შენ საკუთარ მიმართულებას ქმნი, გაქვს უამრავი სხვადასხვა აქტივობები, ხარ ძალიან დივერსიფიცირებული, თუ გაქვს ამისი სურვილი, რა თქმა უნდა, ხალხთან გიწევს ურთიერთობა უფრო არა ხარ მოკლედ შეზღუდული. საინტერესო პროცესია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ უფრო კომფორტულად გრძნობთ თავს. კომფორტულად არ არის მთავარი, ჩემთვის მთავარი არის, რომ აქ უფრო მეტის გაკეთება შემიძლია. და სწორედ ამიტომ ხართ კომფორტულად. კი ბატონო, ეს რა არის თქვენთვის საკუთარი კომფორტი, რა თქმა უნდა, ეს არ არის მნიშვნელოვანი. გალფი, რომელშიც ძალიან დიდი ხანია უკვე ხართ და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი დაიბადა თქვენი მოღვაწეობის დროს. გალფში საინტერესო პროექტებზე ახლაც ხართ ორიენტირებული, რამდენადაც ვიცი, რა არის თქვენთვის ეს სამსახური? ჩემთვის გალფი არის პირველ რიგში სამსახური, რომელსაც უყურებ უფრო შორიდან, უყურებ ისე როგორც რაღაც სამსახურს, რომელსაც სჭირდება ჩემი სრული ჩართულობა, სჭირდება იმ ადამიანების ჩართულობა, ვინც გვერდში მყავს, სჭირდება შენი აბსოლუტური დროს ვერ დავარქვი ამას, მაგრამ იმ სრული მოცულობა, ხო, მობილიზება და გუნდური პრინციპით მუშაობა, რომელიც აუცილებლად მოიტანს წარმატებას. გუნდური პრინციპი, ეს არის ალბათ ის პრინციპი, რომელსაც დღიდან მოსვლის მე უყურებ სულ სხვა თვალით, ანუ უყურებ ისე როგორც რა თქმა უნდა, დრო არის ჩვენთვის ძალიან დეფიციტური, ამიტომ ჩემი მოვალეობები რაც არის პირდაპირ, არაპირდაპირ, იგივე ხელმძღვანელის მოვალეობებიც კი რაღაც დონემდე გადანაწილებული არის ჩვენს არაჩვეულებრივ გუნდზე. გუნდი არის ფანტასტიკური. ხო, ამის გარეშე შეუძლებელია კომპანიის წარმატებაზე ორიენტირება. კომპანიაში საკმაოდ მაღალ პოზიციას იკავებს, არაერთხელ აღვნიშნეთ. რა არის თქვენი ყოველდღიურობა? ძალიან საინტერესოა, მაშინ როცა კომპანიას ყველაზე მსხვილი ქსელი გააჩნია, საქართველოში თუ არ ვწდები 156 სადგური. რა არის? არა მხოლოდ სადგურები, გვაქვს ასევე მაღაზიები, გვაქვს უამრავი მიმართულება, რომელსაც ხელმძღვანელობს, რომელსაც სჭირდება მარკეტინგის ჩართულობა. დილიდან იწყება, ჩემი დილა იწყება დილის 7 საათზე, მაქსიმუმ 15 წუთზე. ეს არის ის, როდესაც წესრიგდებით ოჯახში, როდესაც ბავშვი მიდის სკოლაში, საუზმე. პატარა ყვირის წივის დარგის აკეთიკით. გამოვდივართ სახლიდან 15 წუთზე ერთად. ხიარული დილის შემდეგ? კი. და ამ ხიარული დილის შემდეგ იწყება სამსახურში ყოველწამი, არ ვიცი, ეს წითელი რაღაც ნიშანი რო ენთოს ჩემ რომელიმე
აპლიკაციაზე ეს მაინჭებს ძალიან დიდ დისკომფორტს, ამიტომ ყველაფერს ვეცნობი, ყველაფერში ვიყურები და ხო იცით, notification-ებს ვერ ვუძლებ. აუცილებელია ხო? და ყველაფერი მქონდეს ნანახი. მარტო ამას ჭირდება ძალიან. ამასაც თავისი ძალიან დიდი დრომია. უფრო fresh, ანუ ცოცხალი გონებაზე ვცდილობ, რომ გავწე პასუხები მეილებს. და მე უკვე იწყება ჩვეულებრივი საგიჟეთი. რას გულისხმობთ საგიჟეთში? საგიჟეთია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებაა მარკეტინგში. გვაქვს ახლა ახალი პროექტები, რომლის launch-ს, ანუ დასაწყის დღესაც დავაანონსებ, იქნება ეს ალბათ უფრო 22 მაისი, აქედან უკვე უნდა დაელოდოს ჩვენი მომხმარებელი და არა მომხმარებელი ფანტასტიკურ პროექტებს, რომლის დაანონსებაც ჩემთვის არის ძალიან დიდი პატივი და სიამოვნება. ფანტასტიკური პროექტებით, არაერთი კრეატიული პროექტი განახორციელა უკვე, შესაბამისად, ველით დიდი ინტერესით მორიგ საინტერესო პროექტს, რომელზეც ექსკლუზიურად ჩვენს პროექტებში არა პროექტებს. პროექტებს ეს იმდენი პროექტია, რომ უკვე თავი მაქვს გადიდებული და არ ვიცი, ვფიქრობ, რომ თუ მართლა ყველა ჩაეშვება და გაიძლება თუ არა სრულად თვითრეალიზების საშუალებას თქვენთვის. ნინო, ანუ თვლით თუ არა, რომ ახერხებთ სრულად საკუთარი პოტენციალის გამომჟღავნებას ამ სამსახურში? იცით რა, ეს გალფი არ არის მხოლოდ გალფი, იმიტომ რომ შენ შეგიძლია, როდესაც ხარ მენეჯერი და ხელმძღვანელობ საზოგადოებასთან ურთიერთობის მიმართულებას, ხელმძღვანელობ მარკეტინგს, იქ მოიცვა კიდე უამრავი საინტერესო სფერო, შეხვდა უამრავ საინტერესო ადამიანს, ჩართო ეს ადამიანები შენ საინტერესო მოღვაწეობაში და მე ვფიქრობ, რომ გალფი სრულად მაძლევს დღესდღეობით ამის რეალიზაციის საშუალებას, ის რაც მე შემიძლია. თუ მივხვდები, რომ ეს მე უკვე აღარ შემიძლია, რა თქმა უნდა, გადავინაცვლებ ალბათ უფრო იქითკენ, რაც კიდევ უფრო მეტ სიამოვნებას მომანიჭებს. მაინტერესებს, რომელი იქნება შემდეგი ენა ნინოსთვის, ვიცი რომ ეს მიმართულებაც ძალიან დიდ სიამოვნებას განიჭებს, ვიცი რომ ენების სწავლით ჯერ კიდევ ბავშვობაში დაინტერესდით და გერმანულით დაიწყეს სკოლასტერი. რომელი იქნება გერმანულს შემდეგი? სწავლობდი 18 წელი. იცით რა, ეხა ფრანგულზე ვარ ორიენტირებული, უკვე მე-3 წელი, მე-4 წელია ვსწავლობ ფრანგულს და დიდი იმედი მაქვს, რომ ფრანგულს სიღრმისეულად შევისწავლე და მე უკვე არ ვიცი. დროის სწორად გადანაწილება ერთ-ერთი კრედოა თქვენს აქტიურ სამუშაო გრაფიკში, არაერთხელ გითქვამთ ეს, არაერთ ინტერვიუში. ხუჭუჭა, ქერა. საყვარელ ლუკას ოდის უთქვამთ დროს და კიდევ პატარა სარაჩვეულებრივ გოგონას, რომელიც სულ ახლა ხათაშორის ბოლო პერიოდში თუ შეხვდით ინტერნეტში ამ სტატიას, არის რომ დასაქმებული დედების შვილები უფრო ჭკვიანები და წარმატებულები გამოდიან და ამით ხელმძღვანელობ, იმიტომ რომ მგონია, რა თქმა უნდა, ის დედა, რომელიც სრულად არის ორიენტირებული შვილზე, ისიც ის იმსახურებს უფრო პირველ რიგში დაფასებას და ისინი არიან ძალიან მაგრები, მაგრამ მე მამას ვერ ვახერხებ, მაგრამ სამაგიეროდ ის დრო, რომელიც მაქვს ბავშვებისთვის, ეს არის მხოლოდ ბავშვებისთვის. ამ დროს ტელეფონსაც კი შემოსასვლელში ვტოვებ უკვე დიდი ხანი ერთი რამდენიმე თვე არის. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა სხვა პერიოდს არ ვიყენებ არც ტელეფონს, არც ვეკონტაქტები არავის, ვარ სრულად ორიენტირებული ბავშვებზე. ეს არის დილა და საღამო და შაბათი კვირა. მაგათი ვარ. ჟურნალისტიკა არ გენატრება? კი, ძალიან მენატრება, მაგრამ სხვადასხვა მაინც რო გვაქვს ეს შეხება ჟურნალისტიკასთან, ძალიან მენატრება, ძალიან მიყვარს პატივცემ ამ ადამიანებს, ვინც ჟურნალისტიკაში მიაღწია წარმატებას, ესენი არიან ყველას მინდა უთხრა, რომ ესენი არიან გმირები, იმიტომ რომ ჩვენ დროში იყო წარმატებული ჟურნალისტი ცოტა რთულია. მე პირადად ეს ვერ შევძელი, მაგრამ შეძელით თქვენ და შესაძლებელია თქვენც რამდენიმე წელიწადში რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ რაც უფრო დაღვინებული არის ადამიანი, შეიძლება კიდევ უფრო მეტი მოუტანოს. მეც ასე მიმაჩნია ჟურნალისტიკას უკვე ასაკში. მაგრამ ალბათ შეიძლება ვიხილოთ ჩემი თავი ამ ამბავს. შესაძლებელია ჯიბოთი სულ ცოტა ხანში ვიხილოთ რომელიმე გაცემის ფორმატში, სხვა შორის ამაზეც შესაძლებელია უკვე შეგიძლიათ ქუჩაშიც მიხილოთ. თუნდაც ქუჩაში კი ბატონო. მომავალი ინტერესი რა არის? ნინო ჯიბლაძესთვის და როდის ველით მორიგ წიგნს პლეთ შემოხვეული კომფორტისთვის ასე დავარქმევდი წიგნის კითხვის დროს. ინტერესი სხვათა შორის ძალიან ბევრს ვფიქრობ, არ ვიცი ხა თემის დაანონსება არ გამომივა, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ჩემი იდეალია, რომელთვისაც მინდა რომ რაღაცა გავაკეთო ამ სფეროში და ძალიან მაინტერესებს ზღაპრები. ძალიან მაინტერესებს ბავშვების წიგნები და აი ბევრს ინსპირაცია ბავშვებიდან მოვიდა ალბათ. ვფიქრობ ბავშვებისგან, პატარა ბავშვებისგან.
იმიტომ რომ აღარ არის ის წიგნები, რომელიც შემიძლია რომ ჩემ შულს წავუკითხო, გადავიკითხეთ ბიბლიოთეკა. ახლა მეორე ჯერ ვკითხულობთ უკვე მისი და 11 წლის ასაკამდე ბავშვების წიგნებს. და ვყვებით რაღაცა ისტორიებს, რომელიც შეიძლება სადღაცა ფურცელზეც გადავიდოს ან MacBook-ში, რომელიც უკვე აღნიშნეთ. ველოდებით მორიგ სიახლეებს ნინო ჯიბლაძის მხრიდან ძალიან საინტერესო მიმართულებები, ის პროექტები, რომელიც დავაანონსეთ გალფის პარკლებში და გალფს გარეთ პროექტები, რომელიც უკვე პირადად ნინოს ეხება, რომელსაც ჩვენს დიდი ინტერესით ველით. დავიტოვებ პირობას, რომ კлау შევხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ქალების ნარატივი. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ნინო ჯიბლაძე სტუმრობდა გადაცემას, ესეთი იყო ხუთშაბათის გადაცემა, მორიგ წარმატებულ ნაბიჯზე ორიენტირებულები ვაგრძელებთ აქტიურ სამუშაო დღეს და საღამოს შედეგზე ვკონცენტრირდებით. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ აღიძესთან ერთად ხვალამდე.